მობილური გიდები თბილისის ქუჩებში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინიციატივით ქალაქის ისტორიულ და ტურისტულად საინტერესო ადგილებში ეგრეთ წოდებული მობილური გიდები გამოჩნდნენ. სტუდენტები, რომლებიც გასაუბრების საფუძველზე შეარჩიეს სტაჟირებას ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში გადიან და უცხოელ ტურისტს თბილისში მეგზურობას უწევენ. გიდები მათ დედაქალაქის უკეთ გაცნობასა და საჭირო ინფორმაციის მიღებაში ეხმარებიან. ადმინისტრაციამ სტუდენტებისათვის ბრენდირებულ ჩაცმულობაზეც იზრუნა. მობილურმა გიდებმა უკვე გაიარეს სპეციალური ტრენინგებიც, თუმცა სტუდენტთა სტაჟირებაზე მიღება ჯერ არ დასრულებულა დაინტერესებულ პირებს, ვინც იცნობს ქალაქს და ფლობს ინგლისურსა და რუსულ ენას, შეუძლია ესტუმროს ადმინისტრაციის Facebook-ის გვერდს და გაიაროს რეგისტრაცია. I just met a few girls from the tourist information and they were ტურისტულმა დეპარტამენტმა საქართველოს რუკა უფასოდ გადმომცა. ეს დამეხმარება ქვეყნის სხვადასხვა კუთხეს უკეთ გავეცნო. გარდა ამისა, გადმომცა თბილისის რუკაც, რაც გამიადვილებს საქართველოს დედაქალაქის ცალკეული უბნების დათვალიერებას. ჩვენ როდესაც მოგვმართავენ, ესე ვთქვათ, კონკრეტული კითხვით, შესაძლებლობისდაგვარად ვაძლევთ პასუხს. გარდა ამისა, თუ დასჭირდათ კონკრეტული მიმართულებით, ვთქვათ, მაინტერესებთ, ვთქვათ, ტრანსპორტი საიდან როგორ მოძრაობს, ამის შესახებ ვაძლევთ ინფორმაციას და გარდა ამისა, უფრო, ესე ვთქვათ, ორიენტაციისათვის ვაძლევთ რუკებს, რომ უფრო თვითონ გაერკვევენ ტერიტორიებში უკეთესად.